საერთაშორისო ორგანიზაციებს მივაწოდეთ განახლებული ინფორმაცია ქვეყანაში ადამიანის უფლებათა მდგომარეობის შესახებ. ინტერესი კვლავ მაღალია საქართველოში მიმდინარე მოვლენებისადმი. ჩვენ ვეცადეთ ყველა იმ მნიშვნელოვან სფეროზე გაგვიმახვილებინა ყურადღება, რომელიც ჩვენი გადმოსახედიდან არის მნიშვნელოვანი, მათ შორის სამართლო სისტემაში მიმდინარე საკითხების, სამართალდამცავი ორგანოების საქმიანობა, პენიტენციური სისტემა, მედია გარემო, საკონსტიტუციო რეფორმა, ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა, უმცირესობის თემები, ეს ყოი საკითხები, რომელზეც ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ მათთან.